3 შეხვედრა და 2 ფინალი. რას ამბობენ საქართველოს, ჩეხეთის და ხორვატიის ნაკრებების მწვრთნელები და ფეხბურთელები მატჩის წინ. უყურეთ ვიდეოს ბოლომდე და გაიგეთ ყველაფერი, რაც უნდა იცოდეთ შეხვედრამდე. 19 ნოემბერი ქართული ფეხბურთისთვის მნიშვნელოვანი დღეა. 21 საათზე 19 წლამდელები ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო რაუნდის ჯგუფური ეტაპის მესამე შეხვედრას ესტონეთთან ჩაატარებენ. 22 საათზე საქართველოს 21 წლამდე ნაკრები ხორვატიაში საპასუხო შეხვედრას გამართავს და ევროპის ჩემპიონატის საგზურის მოპოვება შეეცდება. 23 საათსა და 45 წუთზე კი ვილისანიოლის ხელმძღვანელობით ჩვენი ბიჭები ოლომოუტში ჩეხეთს დაუპირისპირდებიან და გამარჯვების შემთხვევაში A-ლიგაში დავწინაურდებით. ეს უკანასკნელი შეხვედრა პრაქტიკულად ფინალის ტოლფასია, რადგან სასტორზე ბევრი რამდევს. მათ შორის მსოფლიოს ჩემპიონატზე გამსვლელ პლეი-ოფში მოხვედრის შანსი. ერთა ლიგის ელიტაში გადასვლა და უკეთესი პერსპექტივა მოუნდევნო ევროპაზე მოსახვედრად. ნებისმიერ შემთხვევაში გამარჯვება გვჭირდება, მაგრამ თეორიულად შესაძლოა მოგებაც არ იყოს საკმარისი. მაგალითად, თუ ალბანეთი უკრაინას მოუგებს, ქულები გათანაბრდება და გადამწყვეტი იქნება ფურთების შებარდება, რომელიც ამ დროისთვის საქართველოს უკეთესი აქვს. ანუ მთავარია ჩვენ მოვიგოთ, რაც შეგვიძლია მეტი ბურთით და ალბანეთმა არ უნდა მოიგოს 4 ან მეტი ბურთით. მოკლედ, ყველაფერი არც ისე მარტივადაა, მაგრამ იმედია ყველაფერი ჩვენ სასარგებლოდ დამთავრდება. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ნაკრებს ბოლო 3 თამაში რთული ჰქონდა და შედეგებიც არც თუ ისე სასიამოვნო იყო, მაგრამ კარგია ის, რომ ჩეხეთს ბოლოს სახლში 4-1 მოუგეთ და ამ მხრივ უპირატესობა გვაქვს. ჩვენმა ნაკრებმა ოლომოუტში ამ მნიშვნელოვანი დაპირისპირების წინ ბოლო ვარჯიში უკვე ჩაატარა და რა თქმა უნდა, შეხვედრამდე მედიასთან ისაუბრა ვილისანიოლიმ და ლუკა ლოჩაშვილმა. მათი საინტერესო კომენტარების მოსმენამდე არ დაგეზაროს და მithme ზუსტად 2 წამი. დაალაიქე ვიდეო და გამოიწერე აქ. Completely ჩემპიონატზე ჩეხეთი მეტად აგრესიული იყო, ვიდრე ჩვენ. სექტემბერში ეს ყველაფერი სხვაგვარად იყო. ჩვენ ბევრად უკეთ გამოვიყურებოდით, მაგრამ მომენტებს მთელი თამაშის განმავლობაში მაინც ქმნიდნენ. ახლა განსხვავებული შეხვედრა იქნება. ჩეხეთის ნაკრებმა ბევრი ფეხბურთელი შეცვალა. ახლა სულ სხვა გუნდს ვეთამაშებით. ჩეხეთთან მატჩებმა გვასწავლეს, რომ ფიზიკურად უფრო კარგად უნდა ვიყოთ მომზადებულები. იმედი მაქვს ამას გამოვასწორებთ. წინა შეხვედრასთან შედარებით განსხვავებული სიტუაცია. ბევრი რამ შეიცვალა, თუმცა ჩემთვის მთავარია როგორ ვითამაშებთ, ჩვენ და არა მეტოქე. შედეგზე მეტად ფეხბურთელების და გუნდის პერფორმანსზე ვარ ორიენტირებული, მაგრამ თუ პერფორმანსი ისეთია, როგორცაც ვისურვებდი, შედეგი როგორც წესი დგება. რა თქმა უნდა, ბევრი ტაქტიკური გეგმა გვაქვს. ვეცდებით, რომ ყოველთვის ის გავაკეთოთ, რაც ყველაზე კარგად გამოგვდის. მეტოქესთვის მარტივი გუნდი არ ვართ და ყოველთვის უხერხულ მეტოქედ მოვიაზრებით. მათ შორის ისეთი დონის გუნდისთვის, როგორიც ჩეხეთია. ჩვენთან თამაში არც ერთ გუნდს არ მოსწონს. სრულიად განსხვავებული სიტუაცია არის, რადგან მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია როგორც ჩვენთვის და რა თქმა უნდა პირველ რიგში როგორც ვილი მაგნიშნა ჩვენ თავზე უნდა მოვახდინოთ კონცენტრირება და მაქსიმალურად შევეცადოთ რომ გავიმარჯვოთ. რა თქმა უნდა მათ დაიხმარებათ რომ სახლში თამაშობენ გარემოებები, მაგრამ ფიქრობ რომ ჩვენ მოსაგებად ვარ ჩამოსული და ჩვენ თავზე უნდა გავაკეთოთ კონცენტრაცია. ახლა რაც შეეხება ჩეხეთის ნაკრებს, თავიდანვე უნდა აღვნიშნოთ, რომ მათ საკადრო პრობლემები აქვთ. ჩეხებს ტრავმის გამო ვერ ეხმარება პატრიკ შიკი. ყვითელი ბარათებით გამოწვეული დისკვალიფიკაციის გამო კი საქართველოსთან ვერ ითამაშებს შიკის შემცვლელი ტომაშ ხორი და ასევე ნაკრებს ვერ დაეხმარება გუნდის კაპიტანი ტომაშ სოუჩეკი. ამის მიუხედავად ჩეხები არ მალავენ, რომ საქართველოსთან რევანში სურთ. ამის შესახებ მთავარმა მწვრთნელმა ივან ჰაშიკმა და ტომაშ ჰოლეშმა ისაუბრეს. საქართველოს ნაკრებმა პირველ შეხვედრაში ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი ჩაატარა. ჩვენ კი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი. საქართველოს ნაკრებსაც და ჩვენს გვაქვს ჯგუფის მოგების შანსი. თბილისის თამაშიც არ სულია. ახლა მომავალზე ვფიქრობთ და მაქსიმუმს გავაკეთებთ გამარჯვებისთვის. ევროპის ჩემპიონატზე თამაშის მერე საქართველოს ნაკრებმა პროგრესი აჩვენა. თუმცა ახლა სახლში ვთამაშობთ და გულშემატკივრების დახმარებასთან ერთად წარმატების იმედი უფრო მაქვს. საიდან ველოდებით საფრთხეებს? მიქა უტაძე, კვარაცხელია და დავით აშვილი. ისინი ძლიერი შემტევები არიან. დიდი დრო არ გქონია მათი თამაშის განსახილველად, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემმა ანალიტიკურმა გუნდმა საუკეთესოდ იმუშავა. საქართველოს ნაკრებმა სოუჩეკის არყოფნაში შეიძლება მოედანზე ტანმაღალი ფეხბურთელები გამოიყვანოს, თუმცა ჩვენ ამისთვისაც მზად ვართ. სასურველი შედეგის მისაღწევად ყველაფერი გვაქვს. ვერიში განცდილი მარცხი ჩვენთვის დიდი დარტყმა იყო. ეს არ დაგვავიწყდება და ვითვალისწინებთ, რომ მთელი ძალები უნდა მოვიკრიბოთ და აქტიურად შევუდიოთ. ასევე დაცვაშიც კარგი თამაში გვმართებს. საქართველოს ძლიერი შეტევა ჰყავს და ამასთან ყურადღებით უნდა ვიყოთ. ვიცით, რომ კვარაცხელია მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშეა და მას პატივს ვცემთ. მაგრამ ახლა ვერ გეტყვით თავს როგორ დავიცავთ. მისი თამაში შევისწავლეთ, ვიდეოები განვიხილეთ და თავდაცვის გეგმაც შევიმუშავეთ.
მოკლედ, ჩეხეთში ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გველოდება. ისევე როგორც ხორვატიაში, სადაც საქართველოს 21 წლამდე ნაკრები ევროპის 2025 წლის ჩემპიონატის პლეი-ოფის საპასუხო შეხვედრას ჩაატარებს. შეგახსენებთ, რომ რამაზ ფანაძის გუნდმა პირველი შეხვედრა 1-0 მოიგო. შესაბამისად, მცირე უპირატესობა აქვს, მაგრამ ყველაფერი მაინც ხორვატიაში გადაწყდება. ამ შეხვედრამდე მთავარმა მწვრთნელმა რამაზ ფანაძემ და ფეხბურთელმა ოთარ მამაგეიშვილმა ისაუბრეს. გზადებით ჩვენთვის სიმართლე გითხრათ პირველი თამაშის დასრულების შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო რომ მოგვეხერხებინა ის რომ სწრაფად აღვდგინა ეს ძალები რომელიც ძალიან ბევრი წავიდა პირველ თამაშზე კიდევ გვაქვს ერთი დღე თამაშამდე ყველაფერი მის გეგმის მიხედვით და დარწმუნებული ვარ რომ ხოლმე ჩვენი გუნდი მოედანზე უკვე სრულიად მობილიზებული და აღდგენილი გამოვა ამ მხრივ არ მგონია რომ რამე პრობლემა შეგვექმნეს სხვა მხრივ რა თქმა უნდა ველოდებით ძალიან რთულ თამაშს ნუ სხვანაირად უბრალოდ არ შეიძლება რომ იყოს გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს წინაშე დგას ძალიან ძლიერი მეტოქია ძალიან ინდივიდუალურად ძლიერი ფეხბურთელებით იგივეს განმეორდები ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ხორვატიის ნაკრებს დიდ პატივს ვცემთ მთლიანად ხორვატებს ერს მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმები ჩვენი მიზნები ძალიან დიდი და ძალიან ბევრი ვიშრომეთ იმისთვის რომ ჩვენ დღეს აქ ყოფილიყავით ჩვენ პროცესში ზოგადად ძალიან ბევრ სისცეთს ვიღებთ რომელიც მანამდე ჩვენს თავს რა თქმა უნდა არ ყოფილა ბევრი ვიშრომეთ და არაფერს დათმობას ნამდვილად არ ვაპირებთ პირიქით ყველას ვირდებით ერთს რომ რაც ჩვენს ძალებშია ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ყველამ ერთად გავიხაროთ დანარჩენს მომედულად თამაში გამოჩნდეს ძალიან კარგი განწყობა, ასევე საინტერესო და დიდი მოლოდინები გვაქვს. გვიხარია პირველ რიგში რომ ამ დონის თამაშს თამაშობთ და თამაშებს და იმედი მაქვს რომ კიდევ ბევრ ჩავატარებთ. გვაქვს საშუალება გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე და ეს გამოცდილებაც და ფსიქოლოგიური მზაობაც ძალიან დიდ როლს ითამაშებს. არც მანამდე დაგვიკლია და არც ახლა დავაკლებთ ჩვენს ძალებს. ფიქრობ რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ ჩვენ საწადელი რაც არის მივახციოთ და გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე. ამ უმნიშვნელოვანეს შეხვედრამდე კომენტარი გააკეთა ხორვატიის ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა ივიცა ოლიჩმა. საქართველოს ნაკრებს პატივს ვცემ. ეს პატივისცემა პირველ შეხვედრაშიც მქონდა, რადგან მათ ძალიან რთულ ჯგუფში მეორე ადგილი დაიკავეს. ეს ადვილი არ იყო. საქართველოს ნაკრებს ძლიერი მხარეები აქვს და ეს თბილისშიც დავინახეთ. მაგრამ ჯერა ჩვენ შეგვიძლია მათ მოვუგოთ და ევროპის ჩემპიონატზე გავიდეთ. ჩემს გუნდში არიან ფეხბურთელები, რომლებსაც საქართველოსთან კონკურენციაში შესვლა და გამარჯვება შეუძლიათ. ჩვენ დიდი ხარისხი გვაქვს და შეგვიძლია გადამწყვეტნი ვიყოთ. ჯერა რომ საქართველოს დამარცხება შეგვიძლია. მოკლედ, როგორც თავში აღვნიშნე, ქართული ფეხბურთისთვის მნიშვნელოვანი დღეა და იმედია რომ ჩვენს დამარცხებას ვერ შეძლებენ. ამისთვის კი გავაკეთოთ ის, რაც ჩვენ შეგვიძლია. გავამხნევოთ ჩვენი ბიჭები და წარმატებები ვუსურვოთ ყველას თავის დაპირისპირებაში. და რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდგომი სიახლეები. და ეს არის კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.